მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიწყებთ ჩემს აზრით ერთ-ერთ ძალიან საინტერესო საგნის მოლეკულური ენდოკრინოლოგიის განხილვას. ბუნებრივია, თქვენ მშვენივრად გესმით, რომ მოლეკულური ენდოკრინოლოგია ეს არის მეცნიერება, რომელიც შეისწავლის ენდოკრინულ ჯირკვლებს, ანუ იმ სტრუქტურებს და იმ ორგანოებს, რომლებიც აწარმოებენ ენდოკრინულ ნივთიერებებს, ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებებს, რომლებსაც ჩვენ ჰორმონებს ვეძახით. ბუნებრივია, რომ ენდოკრინოლოგია არის მეცნიერება, რომელიც თვითონ ამ ენდოკრინულ ჯირკვლების ფუნქციობას განსაზღვრავს, თუ როგორ ნაწილდებიან ეს ჰორმონები, აი ამ ენდოკრინულ ჯირკვლის მიერ გამოყოფილი ჰორმონები ორგანიზმში, და ჩვენ ძირითადად რა თქმა უნდა ვილაპარაკებთ ადამიანის ორგანიზმზე, რა ბიოლოგიური ეფექტი ახასიათებთ მათ და როგორ მოქმედებენ ისინი სხვადასხვა ტიპის ქსოვილზე. მოლეკულური ენდოკრინოლოგია ეს არის მეცნიერება, რომელიც აი სწორედ ამ ჰორმონების მოლეკულურ ზეგავლენას, ასე კი ამ თვითონ ამ ჰორმონების ბიოლოგიურ აქტივობას შეისწავლის. არსებობს კიდევ კლინიკური ენდოკრინოლოგია, ბუნებრივია, რომელიც შეისწავლის უკვე აი ამ ენდოკრინული ჯირკვლების ფუნქციების დარღვევის შედეგად რაღაცა გარკვეული ტიპის თერაპიულ ზემოქმედებას. ჩვენ ბუნებრივია ამ კლინიკურ ენდოკრინოლოგიას არ შევეხებით, ჩვენ უბრალოდ შევეხებით იმას, თუ რა ზემოქმედებენ ეს ჰორმონები, როგორ არიან ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული და როგორ ინარჩუნებს ადამიანის ორგანიზმი ჰომეოსტაზს აი სწორედ ამ ჰორმონების საშუალებით. მე მინდა გითხრათ თქვენ, რა არის ჰომეოსტაზი? ჰომეოსტაზი ეს არის თვისება, ორგანიზმის თვისება შეინარჩუნოს გარე სამყაროსთან რაღაცა გარკვეული ტიპის მუდმივობა და იყოს ამ გარე სამყაროსთან წონასწორულ მდგომარეობაში. ესე იგი, თქვენ მშვენივრად გესმით, რომ გარე სამყარო გამუდმებით მოქმედებს ადამიანზე, მოდით ადამიანზე ვილაპარაკოთ, ადამიანზე, და ის იწვევს, ის ცდილობს, რომ ესე იგი შეცვალოს ადამიანში არსებული ნივთიერებათა ცვლა, მაგრამ ადამიანის ორგანიზმი ამას ეწინააღმდეგება. იმდენად, რამდენადაც ადამიანის ორგანიზმს გააჩნია ძალიან დიდი ადაპტაციის უნარი და შესაბამისად ადამიანის ორგანიზმი თავის მუდმივობას, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი და ძლიერი შესაძლებელია იყოს გარე სამყაროს მოქმედება, ის ინარჩუნებს თავის მუდმივობას. აი ტიპიური მაგალითი აი ასეთი ტიპის ჰომეოსტაზური მდგომარეობისა, ჰომეოსტაზისა, განახლავთ ის, რომ თვილსისხლიანი ცხოველები ინარჩუნებენ მუდმივ ტემპერატურას, ადამიანი ინარჩუნებს 36.6 გრადუს, მიუხედავად იმისა, რომ ის შესაძლებელია მოხდეს უფრო ცხელ ან უფრო ცივ სიტუაციებში და მისი ტემპერატურა ბუნებრივია ამ შემთხვევაში არ იცვლება. რა თქმა უნდა, ეს ჰომეოსტაზი ნარჩუნდება რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში ქრონიკულად, თუ ჩვენ მოხდით მაგალითად გამუდმებით ცივ სამყაროში და ესე იგი ბოლოს და ბოლოს ეს ჰომეოსტაზი დაირღვევა და ორგანიზმი გადავა ისეთ მდგომარეობაში, რომელსაც ჩვენ პათოლოგიურ მდგომარეობას ვეძახით. ბუნებრივია, რომ ამ პათოლოგიური მდგომარეობიდან ორგანიზმი რომ გამოვიდეს, მას აუცილებლად გარკვეული ტიპის დახმარება ესაჭიროება და აი სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ სწორი დახმარება აღმოუჩინოთ, რომ ჩვენ ჩავატაროთ რაღაცა გარკვეული ტიპის ზეგავლენა, იქნება ეს თერაპიული ზეგავლენა თუ ფარმაკოლოგიური ზეგავლენა, ამისათვის ჩვენ უნდა გვესმოდეს ის, თუ როგორ ნარჩუნდება ადამიანის ჰომეოსტაზი. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ჰომეოსტაზი ხორციელდება არა მარტო ორგანოების დონეზე, არამედ აბსოლუტურად ყველგან. ეს მოლეკულების დონეზე, უჯრედულ დონეზე, ქსოვილოვან დონეზე, ქსოვილთა სისტემის დონეზე, ორგანოების დონეზე და რა თქმა უნდა თვითონ ორგანიზმის დონეზე. ყოველი უჯრედი ცდილობს, რომ მან შეინარჩუნოს ის თავისებურება, რომელიც მას ახასიათებს. მაგალითად, ღვიძლის უჯრედი
ცდილობს, რომ მან დაასინთეზიროს და ისე ადამიანის ნივთიერება და ცვლა, რომელიც ღვიძლის უჯრედისთვის არის დამახასიათებელი. გულის უჯრედი ცდილობს იყოს ისე წონასწორულ მდგომარეობაში სისხლთან, მაგალითად, რომ მან ნორმალურად აწარმოოს სხვადასხვა ტიპის ისეთი ტიპის ცილები, რომელიც აი სწორედ კარდიომიოციტებისთვის, ანუ გულის კუნთებისთვის არის, გულის კუნთის უჯრედებისთვის არის დამახასიათებელი. ერთ სიტყვით, ყოველი უჯრედი, ყოველი სისტემა, ყოველი ორგანო, ყოველი ქსოვილი ცდილობს, რომ შეინარჩუნოს რაღაცა გარკვეული ტიპის მუდმივობა და ბუნებრივია, რომ ამ მუდმივობას ახორციელებენ რაღაცა გარკვეული ტიპის ბიოლოგიურად აქტიური ნაერთები. უჯრედები და ქსოვილები ერთმანეთთან ლაპარაკობენ. და ლაპარაკი ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ერთადერთი ის, რაც უჯრედს ესმის, ის, რაც ქსოვილს ესმის. ეს არის ქიმიური ენა. ქიმიური ენა ნიშნავს იმას, რომ თუ მაგალითად უჯრედს უჭირს, თუ ის არის რაღაცა გარკვეული ტიპის პათოლოგიაში ჩავარდნილი, ის რაღაცა გარკვეული ტიპის ქიმიურ ნივთიერებებს გამოყოფს, რომლის საშუალებითაც ის ტეხს განგარს, და დანარჩენი ქსოვილები და ორგანოები ეხმარებიან მას იმისათვის, რომ მან გამოასოროს ეს არანორმალური მდგომარეობა. აი ამ სასიგნალო გზების საშუალებით, აი ამ ქიმიური ინფორმაციის გადაცემის საშუალებით უჯრედები ერთმანეთთან ახორციელებენ კომუნიკაციას. ისინი ელაპარაკებიან მხოლოდ ქიმიური ენის საშუალებით ერთმანეთს და აი ამ ლაპარაკში წამყვანი მნიშვნელობა ბუნებრივია ენიჭება და ისეთ ტიპის ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებებს, ისეთი ტიპის ქიმიურ ინფორმაციას, რომელიც არის ჩადებული ენდოკრინულ ძირკვალში და რომელიც არის ჩადებული სხვადასხვა ტიპის რეგულატორულ ელემენტებში, ისეთში, როგორც არის მაგალითად ნერვული სისტემა. ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანი ორგვარ კონტროლს, ესე იგი ორი ზედამხედველი ყავს, ქიმიური ზედამხედველი ყავს ადამიანს. ეს არის ნერვული სისტემა და ეს არის ენდოკრინული სისტემა. ნერვული სისტემა უზრუნველყოს ძაბრიანს, სწრაფ და ხანმოკლე რეგულაციას, მაშინ როდესაც ენდოკრინული სისტემა შედარებით უფრო ხანგრძლივ და უფრო შენელებულ კონტროლს ახორციელებს. ნუ ნერვული სისტემა, ამაზე შესაძლებელია ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ ჩვენ. ნერვული სისტემა თავისი ინერვაციით თითქმის ყველა ორგანოს და ქსოვილს მისცემს და გადასცემს ინფორმაციას, მაშინ როდესაც ენდოკრინული სისტემა მოიცავს, ასევე ბუნებრივია თითქმის ყველა ქსოვილს და ორგანოს, მაგრამ ეს კონტროლის შედარებით, როგორც უკვე გითხარით, შედარებით უფრო შენელებული, მაგრამ საკმაოდ ღრმა არის. Ну, ცენტრალური ნერვული სისტემა ბუნებრივია ამას განახორციელებს თავისი იმპულსების საშუალებით და იმიტომ არის სწორედ ეს, სწორედ ეს სწრაფი, იმიტომ რომ ნერვულ თვითონ ბოჭკოში ელექტრული ინფორმაცია ძალიან სწრაფად მიედინება, მაშინ როდესაც ენდოკრინული ჯირკვალი თავის ბრძანებას ან ჰომეოსტაზის ცვლილებასთან დაკავშირებულ კორექციას ახორციელებს სისხლის საშუალებით და ამიტომ არის, რომ მისი მოქმედება შედარებით უფრო შენელებულია. ენდოკრინული ჯირკვლები გამოყოფენ ენდოკრინულ ნივთიერებებს, რომელსაც, როგორც თქვენ იცით, ჰორმონი ეწოდება. Ну, ჰორმონები სისხლის ნაკადით, ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, ეს მიემართებიან ეგრეთ წოდებულ ეფექტორულ უჯრედებთან და შესაბამისად გასცემენ რაღაცა გარკვეული ტიპის ბრძანებას, რომლის შედეგადაც ეს ეფექტორული უჯრედები ან ქსოვილები სრულიან თავის მეტაბოლიზმს და შესაბამისად ინარჩუნებენ ძალიან ხშირად აი სწორედ იმ დარღვეულ ჰომეოსტაზს, რომელიც სიცოცხლის განმავლობაში არაერთხელ შესაძლებელია დაერღვეს. ჰორმონების უმნიშვნელოვანესი თვისება მდგომარეობს იმაში, რომ მათი მოქმედება
არის სპეციფიკური. მათ ახასიათებს სწორედ ეს სპეციფიკურობა, მათ ახასიათებს გარკვეული ტიპის ბიოლოგიური აქტიურობა, მათ ახასიათებთ სეკრეტორული თავისებურებები, მოქმედების დისტანტურობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, უპირველეს ყოვლისა, მე მინდა გითხრა თქვენ, რომ თვითონ ეს ენდოკრინული ჯირკვლები ესენი არიან, რა თქმა უნდა, სპეციალიზირებული ქსოვილები, რომლებიც ასინთეზირებენ აი ამ ენდოკრინულ რეგულაციას. აქვე მინდა გითხრა თქვენ, რომ არსებობს აი ასეთი ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებების მოქმედების ეგრეთ წოდებული ავტოკრინული რეგულაცია და ეგრეთ წოდებული პარაკრინული რეგულაცია. ესე იგი, ენდოკრინული რეგულაციის გარდა ჩვენ გვაქვს პარაკრინული რეგულაცია და ავტოკრინული რეგულაცია. სამივე მათგანი, რა თქმა უნდა, უკავშირდება ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებების მოქმედებას. თუ ენდოკრინული ნივთიერება და ამ შემთხვევაში ენდოკრინული ჯირკვალი სპეციალიზირებულია იმაზე, რომ მან დაასინთეზიროს ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერება, მაგალითად კუჭქვეშა ჯირკვალის ბეტა უჯრედები მომართულია იმაზე და მისი მთელი მეტაბოლიზმი ემსახურება იმას, რომ მან დაასინთეზიროს ჰორმონი, რომელსაც ინსულინი ეწოდება, შესაბამისად სხვა ქსოვილები და უჯრედებმაც შესაძლებელია, ბუნებრივია, რომლებიც ასე სპეციალიზირებულები არ არიან, წარმოქმნან რაღაცა გარკვეული ტიპის ბიოლოგიურად აქტიური ნაერთი და გაავრცელონ ისინი სისხლის საშუალებით. მაგრამ თუ პირველ შემთხვევაში ენდოკრინული ჯირკვალი გამოყოფს ამას სისხლში და შესაბამისად სისხლის საშუალებით შესაძლებელია ჰორმონი გავრცელდეს მთელ ორგანიზმში და მოიცვას აბსოლუტურად ყველა ქსოვილი და ორგანო, მიუხედავად იმისა, ეს ქსოვილი და ორგანო სამიზნეა თუ არ არის ამ ჰორმონისთვის სამიზნე, აი ეს ავტოკრინული რეგულაციის დროს სისხლით გავრცელება ამ ჰორმონის არის შედარებით უფრო შეზღუდული და ის მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გარკვეული ქსოვილის ფარგლებში. ავტოკრინული რეგულაცია უკვე კი მხოლოდ და მხოლოდ ერთი უჯრედის ფარგლებში მოქმედებს, მაშინ როდესაც უჯრედი გამოყოფს რაღაცა ჰორმონის მაგვარ ნივთიერებას, რომლის საშუალებითაც ის თავის თავს ააქტივებს. აი აქ ამ მაგალითიდან მშვენივრად ჩანს ის, რომ უჯრედმა რომ შეცვალოს თავისი მეტაბოლიზმი, თავის თვისებები, თავის ნივთიერებათა ცვლა, მან აუცილებლად უნდა მიიღოს რაღაცა გარკვეული ქიმიური ბრძანება და თუ კი ასეთ უჯრედი არანაირ ბრძანებას სხვა ქსოვილებიდან და ორგანოებიდან არ იღებს, ის თავის თავს უბრძანებს, ის აწარმოებს ამ ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებას, გამოყოფს და შესაბამისად თავის თავს აძლევს უბრძანებას, გამრავდი ან მოკვდი ან რაღაცა გარკვეული ტიპის ნივთიერებათა ცვლა შეცვალე. ერთ სიტყვით, არსებობს აი ესეთი სამი ტიპის რეგულაცია, ეს არის ენდოკრინული რეგულაცია, ეს არის პარაკრინული რეგულაცია და ავტოკრინული რეგულაცია, რომლებიც ერთმანეთისაგან პრინციპში განსხვავდებიან იმით, რომ მათი დისტანტურობა არის სხვადასხვა. გიმეორებთ, რომ თუ ენდოკრინული ჯირკვლების შემთხვევაში გარკვეული ტიპის ჰორმონის სისხლის საერთო ცირკულაციაში თავისუფლდება, პარაკრინულის და ავტოკრინულის შემთხვევაში ასეთი ტიპის ჰორმონის გამოთავისუფლება სივრცეში არის შეზღუდული. ქიმიური ბუნებით შესაძლებელია განვასხვაოთ ჩვენ ერთმანეთი ჰორმონები ერთმანეთისაგან. აქ გვაქვს ჩვენ სამი ტიპის ჰორმონი და ჰორმონის მაგვარი ნივთიერება. Ну, პირველი ტიპის ეს არის, რა თქმა უნდა, ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონები. Ну, თქვენ მშვენივრად გესმით, რომ ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონები იმას ნიშნავს, რომ მათი სინთეზი არის გენეტიკურად დეტერმინირებული. იგივე კუჭქვეშა ჯირკვლის ბეტა უჯრედებში ძალიან ინტენსიურად მუშაობს ინსულინის გენი და ინსულინის სწორედ ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონი გახლავთ, რომელიც მომართულია იმაზე, რომ მან დაასინთეზიროს ინსულინი. ამიტომ
აი ასეთ სპეციალიზირებულ ქსოვილებში ძალიან აი ეს გენი თვითონ რომელიც აკოდირებს ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონებს ისინი არიან ძირითადად განმსაზღვრელი აი ამ უჯრედის ფუნქციის. ესე იგი ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონების ბიოსინთეზი არის გენეტიკურად დეტერმინირებული. ამინომჟავების წარმომავლები შეიძლება შეხვდნენ ჩვენ ასევე და ხვდებიან კიდევაც ძალიან დიდი რაოდენობით. ესენი არიან ადრენალინი, იოთირონინები, მელატონინი, უამრავი ტიპის სხვადასხვა ჰორმონის მაგვარი ნივთიერება, რომელსაც ჩვენ ნეიროგადამცემს ვეძახიდან, რომელიც ჩვენ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში ხდება. ეს არის სეროტონინი, ეს არის თვითონ ამინომჟავა, გლუტამინის მჟავა, ეს არის გამა ამინომჟავა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამინომჟავების წარმოებლები საკმაოდ ინტენსიურად და საკმაოდ დიდი რაოდენობით ხდება ჩვენ ადამიანის ორგანიზმში როგორც ჰორმონები და ბოლოს მესამე ტიპის ჰორმონები თავის ქიმიური ბუნებით ესენი არიან ჰიდროფობული ნაერთები რომლებიც შედგებიან სტეროიდული ბირთვისაგან და ასეთი ტიპის ნაერთებს მიეკუთვნება თირკმელზე და ჯირკვლის ჰორმონები, გლუკოკორტიკოიდები და მინერალკორტიკოიდები და სასქესო ჯირკვლის ჰორმონები, ანდროგენები და ესტროგენები. ერთ სიტყვით, სამი ასეთი ჯგუფი არსებობს თავის ქიმიური ბუნების მიხედვით და ჩვენ შესაძლებელია უბრალოდ ისინი აი ამ ფიზიკო-ქიმიური ბუნების მიხედვით დავყოთ. ახლა თუ რომ დაუბრუნდეთ ჩვენ აი ამ ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონებს, ისინი ძალიან საინტერესო სინთეზირდებიან. ამ დროს უჯრედი პრინციპში უნაცნობდეს იმ ცილოვან მოლეკულას, რომელსაც მას საექსპორტო ამზადებს და მას ასეც ჰქვია ეს ექსპორტული ცილები და თავის საკუთარი საჭიროების თვის ამზადებს. აი სწორედ ესე იგი კონსტიტუციურია, ანუ ნუ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მაგალითად იგივე აი მე ხშირად უბრუნდები ამ კუჩქოშა ჯირკვლის ბეტა უჯრედებს და ასე მიმდინარეობს პრინციპში ყველა ენდოკრინულ ძვირფასში. აი კუჩქოშა ჯირკვლის ბეტა უჯრედები ბუნებრივი ესენი ნორმალური უჯრედები არიან და ისინი უამრავი რაოდენობის ცილებს ასინთეზირებენ, ცილებს რომლებიც მონაწილეობას იღებენ კრებსის ციკლის მსვლელობაში, ცილებს რომლებიც მონაწილეობას იღებენ დაუშვათ ბირთვის და გენეტიკური აპარატის აქტიურობაში და მათ შორის ცილას, რომელსაც ინსულინი ეწოდება. და უნდა მიხვდეს თვითონ უჯრედი, რომ ეს ინსულინი უნდა გაანთავისუფლოს, ანუ გაუშვას სისხლში იმისათვის, რომ ამ ინსულინმა იმოქმედოს სხვა ქსოვილებზე და ორგანოებზე და რაღაცა გარკვეული ცილები და ფერმენტები მან დატოვოს თავის საკუთარ უჯრედში. აი სწორედ იმიტომ, რომ აი ესეთი დიფერენცირება მოხდეს აი ამ ცილოვანი მოლეკულებისა, არ გოლჯის კომპლექსში საკმაოდ რთული პროცესი მიმდინარეობს, ხშირად აი ესეთი ტიპის ჰორმონები, რომლებიც საექსპორტოდ არიან გამზადებული, ისინი რაღაცა გარკვეული ტიპის ამინომჟავებს, ზედმეტ ამინომჟავების სახით სინთეზირდებიან და განიცდიან ეგრეთ წოდებულ პროცესინგს, ანუ ამ გოლჯის კომპლექსის გავლის შემდეგ ისინი მათ გოლჯის კომპლექსის ჭრის და ამ მოჭრის დროს ის ასხვავებს, რომელია საკუთარი და რომელია გასაშვები გარეთ ექსპორტისთვის ცილა. აი ცილაპეპტიდოვანი ბუნების ჰორმონები სწორედ აი ესეთ პროცესინგს, ან რაღაცა გარკვეულ ზეგავლენას, დაუშვათ გლიკოზილირებას, განიცდიან იმისათვის, რომ უჯრედმა განასხვავონ თავისიანი სხვისისაგან, სხვისისაგან არა ამ შემთხვევაში უბრალოდ თავისიანი ის, რომელიც მას საკუთრად უნდა რომ მოიხმაროს იმისათვის, რომ მის მეტაბოლიზმს ესაჭიროება, იმისაგან, რომელიც მან უნდა გაუშვას საექსპერტოდ. Ну, ამ შემთხვევაში საკმაოდ რთულად ხდება აი ასეთი ტიპის ნაერთების, ცილოვანი ნაერთების ექსპორტი. შედარებით უფრო
Nu primitivului ასე შეიძლება თქვა, უბრალო ნაერთები, ნუ როგორც არიან ამინომჟავები, მათი ნაწარმოები, სტეროიდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი ბუნებრივია ფერმენტული რეაქციების საშუალებით სინთეზირდებიან და ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა ჩარეული გვაქვს ეს გენეტიკური აპარატი, რადგან თვითონ ის ფერმენტები, რომლის საშუალებითაც ეს ნაერთები სინთეზირდებიან გენეტიკური აპარატის პროდუქტს და დეზოქსირიბონუკლეინის მჟავის ექსპრესიის, გენების ექსპრესიის პროდუქტს წარმოადგენენ. სინთეზირდებიან აი ასეთი ტიპის ნაერთები, როგორც უკვე გითხარით, რაღაც ტიპის ფერმენტების საშუალებით და შესაბამისად ისინი ასევე ამ ფერმენტული სინთეზის საშუალებით გამოდიან გარეთ და ხვდებიან უკვე სისხლის საერთო ცირკულაციაში. ამდენად, უბრალო ნაერთები ფერმენტების საშუალებით სინთეზირდებიან, მაშინ როდესაც ცილა პეპტიდოვანი ბუნების ნაერთები უკვე სინთეზირდებიან თვითონ რიბოსომებზე ბუნებრივია გენეტიკური აპარატის საშუალებით და შესაბამისად შემდეგ ხდება უკვე დიფერენცირება იმისა, თუ როგორ უნდა გამოვიდეს ეს აპარატი, ეს ნივთიერება როგორ ჩაიკეტოს ვეზიკულებში და შემდეგ გამოთავისუფლდეს გარეთ. Nu, ჩვენ გვაქვს ესე იგი სხვადასხვა ტიპის ენდოკრინული ჯირკვალი, ბუნებრივია და აი ძირითადი ენდოკრინული ჯირკვლები არიან ჰიპოფიზი, პანკრეასი, თირკმელზედა ჯირკვალი, სათესლე, საკვერცხე, თიმუსი, ფარისებრი ჯირკვალი. ესენი არიან სწორედ აი ეს ენდოკრინული ჯირკვლები, რომლებიც არიან ჯირკვლები, ანუ რომლებიც წარმოადგენენ სწორედ იმ სპეციალიზირებული ქსოვილის, სპეციალიზირებული უჯრედების ნაკრებს, რომლებიც მომართული არიან იმაზე, რომ მათ დაასინთეზირონ ჰორმონი. Nu, ძირითადად ეპითელური უჯრედების წარმოშობით, ცირკულოვანი ეპითელიუმის წარმოშობისაგან, ნუ წარმოშობისაა ეს ენდოკრინული ჯირკვალი და როგორც უკვე გითხარით, ისინი ორგანოს წარმოადგენენ, აი სწორედ აგებული ამ ჯირკვლოვანი ეპითელიუმის ეპითელური უჯრედების საშუალებით. ესე იგი, ჰიპოფიზი, თირკმელზედა, სათესლე, პანკრეასი, ფარისებრი, თიმუსი, საკვერცხე და ასე შემდეგ წარმოადგენენ იმ ძირითად ენდოკრინულ ჯირკვლებს, რომლის საშუალებითაც ხდება ადამიანის და არა მარტო ადამიანის, არამედ ყველა თბილსისხლიანი ცხოველის და ძირითადად ძუძუმწოვრების ჰორმონალური რეგულაცია.